სერტიფიცირებული მძღოლები და 9 მილიონი ბიუჯეტიდან ახალი ცენტრის მშენებლობისთვის ბიძინა ივანიშვილის ახალი იდეა, რომლითაც ის ქვეყნის დაცლას და მოქალაქეების ევროპაში გაშვებას გეგმავს. მოძალადე ოცნების დეპუტატებსაც და ნაცემ ლევან ხაბეიშვილსაც დღეს სამართალდამცველებმა ბრალი წაუყენეს. საღამოშვიდობის თქვენ უყურებთ მთავარ სექვსზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. როგორ დევნიან თეოლოგს, რომელიც აკრიტიკებს ეკლესიას და პატრიარქს. რამდენიმე დღის წინ ადგილი ჰქონდა გიორგი ტიგინაშვილზე თავდასხმის მცდელობას. დღეს დილით სახლში მის სულს კი კარები ნაწილობრივ გატეხილი დახვდა. ტიგინაშვილი ეჭვობს, რომ დაუდგენელ პირებს მის ბინაში შეღწევის მცდელობა ჰქონდათ. ამ წუთებში ის პოლიციას აძლევს ჩვენებას. სულ რამდენიმე წუთში მოგვიყვებით, ვინ და რატომ დევნის თეოლოგს და რას უკავშირებს თავად ის მომხდარ ფაქტს. და საქალაქო სასამართლო, სადაც ამ წუთებში ქართული ოცნების მოძალადე დეპუტატების პროცესი იწყება. თარა შურღაიას, ავთანდილ ცინცაძეს და ალექსანდრე ხუჯაძეს ბრალი ედებათ ჯგუფურ ძალადობაში. ისინი კომისიის ხდომაზე თავს დაესხნენ ლევან ხაბეიშვილს და დამამცირებელ გარემოებებში ფიზიკურად გაუსწორდნენ. ვასილ დაბრუნდაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს საქალაქო სასამართლოდან. ვასილ, რა არის ცნობილი ამ საქმეზე, რა შუამდგომლობით მიმართავს პროკურატურა დეპუტატებთან მიმართებაში? ჯერჯერობით მიშა შუამდგომლობასთან დაკავშირებით პროკურორებს არ უსაუბრიათ. ეს პროცესი უნდა დაიწყოს რამდენიმე წუთში მე-14 დარბაზში და აქ ცოტა ხნის წინ მოვიდნენ ქართული ოცნების ის დეპუტატები, რომლებიც მონაწილეობდნენ იმ ჯგუფში, სადაც მოხდა ლევან ხაბეიშვილზე თავდასხმა. ჩვენ მათთან ჰქონდა შეკითხვები და სწორედ ვცდილობდით, რომ მათგან გაგვერკვიათ ისინი რას ფიქრობენ მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მათგანი თარა შურღაია ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ მან ნამდვილად დაარტყა ლევან ხაბეიშვილს თავის არეში. თუმცა ის აცხადებს, რომ ამის შესახებ ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა Facebook-ზე და საზოგადოებას ამის გამო ის უხდის ბოდიშს და ასევე აქ მოვიდა ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების კიდევ ერთი დეპუტატი, რომელიც ამ ინციდენტში მონაწილეობდა, თუმცა ის აცხადებს, რომ მომხდართან დაკავშირებით არაფრის თქმა არ სურს და ის მისი განმარტებით ის ელოდება სასამართლო პროცესს, რომელიც უნდა დაიწყოს, როგორც უკვე გითხარით, თბილისის საქალაქო სასამართლოს მე-14 დარბაზში რამდენიმე წუთში. არ ყოფილა ჯგუფური ძალადობა, ეს კადრებიც გამოძიება მიმდინარეობს, დაველოდოთ გამოძიებას. სამი ადამიანი ესხმოდით ლევან ხაბეიშვილს. სამი არის ხმოდა. კადრები სამი არის ხმოდა. მერე კადრებს განხილვა სჭირდება და მიმდინარეობს გამოძიება ამისთვის. კადრები საჯაროა, ჩემო კარგო, მე Facebook-ს გვერდზე ჩემი განცხადება გავაკეთე, აბსოლუტურად ყველაფერი ნათქვამი მოხდა. რას მეკითხებით ვერ ხვდები? ანუ თქვენ რას თქვენ მონაწილეობდით? რას თქვენ ხო ნახეთ კადრებში რა მოხდა? რას მეკითხებით? რას თქვენ დავესხი? ეს გადაწყვიტავს სასამართლო. ასევე მთავარმა პროკურატურამ ცოტა ხნის წინ განცხადება გაავრცელა თავად ლევან ხაბეიშვილთან დაკავშირებით. მის საქმეს, როგორც ცნობილია, ისინი იძიებენ 126 ცემის მუხლით. პროკურატურაში, როგორც უკვე გითხარით, შესაბამისი განცხადება პროკურატურის მხრიდან გაკეთდა ცოტა ხნის წინ, რაც შეეხება თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ დროისათვის არსებულ ვითარებას. როგორც უკვე გითხარით, ქართული ოცნების დეპუტატები, ის ადამიანები, რომლებიც ლევან ხაბეიშვილის წინააღმდეგ ჯგუფში და ცემაში მონაწილეობდნენ, რამდენიმე წუთის წინ მოვიდნენ აქ და ელოდებიან, რომ მათი სასამართლო პროცესი აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით უნდა დაიწყოს რამდენიმე წუთში. ვასილ დაბრუნდაშვილი საქალაქო სასამართლოდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნაცემ ლევან ხაბეიშვილს კი დღეს ბრალი აქეთ წაუყენეს ძალადობის მუხლით. საქმე ეხება ირაკლი ზარქუასთან მომხდარ დაპირისპირებას საკრებულოს ტელეფონში. ახლა პროკურატურა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატისთვის აღკვეთი ღონისძიების სახით გირაოს შეფარდებას ითხოვს. რუსუდან ჯაბანიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. რუსუდან, რას აცხადებს ახლა უკვე ბრალდებული სტატუსის მქონე ლევან ხაბეიშვილი? დიახ, პოლიციის შენობიდან გამოსული ლევან ხაბეიშვილი ამბობდა, რომ მისთვის მოსალოდნელი იყო პრინციპში პროკურატურის გადაწყვეტილება მისთვის ბრალის წარდგენასთან დაკავშირებით. ხაბეიშვილი ამბობს, რომ ლევან ირაკლი ზარქუა, რომელზე თავდასხმასაც ედავება სამართალდამცავები მას, მხოლოდ მას შემდეგ მიმართა საგამოძიებო უწყებას, რაც მან მიიღო პოლიტიკური დაკვეთა ზემდგომებისგან, ასე ვთქვათ, და მხოლოდ ამის შემდეგ მან გადაწყვიტა, რომ ასე ვთქვათ, ეჩივლა ლევან ხაბეიშვილისთვის და მისთვის ბრალის წარდგენაში მიიღო მონაწილეობა. ხაბეიშვილი ამბობს, რომ ეს არის მის მიმართ განხორციელებული პოლიტიკური დევნა და რომ თავდაპირველად დაპირისპირება დაიწყო ქართული ოცნების დეპუტატების მხრიდან და მას შემდეგ, რაც მისი პროვოცირება მოახდინეს, შესაბამისი შედეგიც დადგა. მისი ადვოკატი ამბობს, რომ სრულიად უსაფუძვლოა ის ბრალი, რომელიც წარდგენილი აქვს ლევან ხაბეიშვილს. მისი უფლებადამცველი ამბობს იმასაც, რომ არ გაუკვირდება თუ პროკურატურა მოითხოვს მკაცრ სასჯელს ხაბეიშვილთან მიმართებაში. მისი პოზიციაც ის არის, რომ ბრალი, რომელიც დღეს წარედგინა ლევან
ლევან ხაბეიშვილს არის სრულიად პოლიტიკურად მოტივირებული. ისინი ცდილობენ რომ რაღაცნაირად შემაჩერონ, რაღაცნაირად გამაჩვენონ და ახლა ხვალზე გაპირებენ რომ ასე ვთქვათ აღკვეთი ღონისძიებით შევიდნენ სასამართლოში და სავარაუდოდ ეხლა არ ვიცი რას მოითხოვს პროკურატურა, თუმცა უნდათ რომ გამომაცხადონ სასტიკ დამრბევად ქართული ოცნების დეპუტატების კონკრეტულად ჩმორი წარაკუა ირაკლი ზარქუასი და მე რომ ამბობენ რომ პირადი შეურაცხყოფა მოგვაყენაო და ამიტომო ჩვენო პასუხი გავესწრო ბატონ ჩმორს ზარქუას ველოდების საკრებულოსთან უხერხულია ნონსენსია რასაც აკეთებენ თავს დამესხნენ ლაჩრულად და თურმე მევცემ შემდეგ არის ჩატარებული ზარქუას ექსპერტიზა და ჩემი ექსპერტიზის შემდეგ აქვს დაწერილი რომ გავიცი თავპირი გამიერთიანაო ხო და ამას რა ქვია ახლა ყველა არხზე იბრიქებოდა ეს კაცი რომ ხაბეიშვილს წაუთაკეთო თუმცა ამის შემდეგ როცა დაავალეს რომ ეხლა სასტრაფოდ ხაბეიშვილი ჭირდება და მას სისხლის სამართლეები პასუხისგებაში უნდა მივცეთ აი ეს ყველაფერი მოყვა იმ დღის განმავლობაში არაერთხელ ჩაერთო პირდაპირ ეთერებში მეგობრებო და პირდაპირ ამბობდა რომ არათუ ხელი არ დაუწყია ლევან ხაბეიშვილს მისთვის მისით ხელის დასაწყმელი არსად არის და უბრალოდ შეხლა შემოხლა იყო და ვიზუალურადაც არავითარი დაზიანებები მას სახის არეში არ შეემჩნეოდა მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება დაუკვეთეს ლევან ზარქუას და რამოდენიმე დღის მერე მიიყვანეს ექსპერტიზაზე პოლიციაში და იქ უკვე იმას დააფიქსირა ჩვენებაში რომ თითქოს და მას სცემა ლევანმა ჩვენ მეორე დღეს გამოძახებული ვიყავით უკვე დაკითხვაზე პოლიციაში ეს ხო კვირა დღე თუ არ ვცდები ჩვენ მივედით მივეცი ახსნა განმარტება შემდეგ იქ იყო ორი ეპიზოდი მეორე ეპიზოდი რომელიც მე მიკავშირდება სადაც მოხდა კონკრეტულად მთლიანად ამ სიუჟეტის პირდაპირ ეთერში გადაიცა ამის ასე ვთქვათ გაშიფრვა ამის შემდეგ უკვე იქნა გადაწყვეტილება მიღებული რომ მე წავეყვანეთ ექსპერტიზაზე წამიყვანეს ექსპერტიზა სადაც დადასტურდა ის გარკვეული ასე ვთქვათ თავდასხმის ასე ვთქვათ ეპიზოდები აქ არის მთავარი რამ ერთი რომ იმ ნაწილში სადაც იყო პირველ ეპიზოდში სადაც იყო გარკვეული შეხლა შემოხლა და თუ ის თავდასხმა კვალიფიცირდება, მაშინ რატო არ უნდა დაკვალიფიცირდეს ჩემს ნაწილში, ხო? ლევან ხაბეიშვილის მხარდასაჭერად პოლიციის შენობასთან იყვნენ მისულები ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. მათი პოზიციაა, რომ დღეს ხელისუფლება პოლიტიკური ოპონენტების მიმართ ახორციელებს დევნას და რომ ლევან ხაბეიშვილისთვის ბრალის წარდგენა ამის კარგი მაგალითია. ამ ქვეყანაში ვინც ამხელს ივანიშვილს და მის კლანს, კორუმპირებულ კლანს, ვინც არის ოპოზიციაში აკრიტიკებს ივანიშვილს, ამ ადამიანების მიმართ რასაკურველია ხორციელდება პოლიტიკური მართლმსაჯულების ინსტრუმენტები. ყველა ეს პოლიცია, ეს შენობაში ვინც არიან, პროკურატურა, რომელიც მთავარი პოლიტიკური ბრალდებელია, სასამართლო, რომელიც არ არსებობს ზოგადად ამ ქვეყანაში. რასაკურველია არის ის, რომ ყველა ადამიანს ექნება ზუსტად ისეთი შედეგი დადგება ყველა ადამიანის მიმართ, როგორც დადგა მაგალითად ლევან ხაბეიშვილის მიმართ, რომელსაც მას წაუდგინეს ბრალი. ის სამარცხვინო რამ რაც ჩაიდინა ქართულმა ოცნებამ, როცა ეს კოდლა, ეს რაღაცა ძალით ძველი ბიჭების და არ შემდგარი ქუჩის ბიჭების კოდლა რო დაესხა ხაბეიშვილს თავს, ხო? ამის გაправება ნაცადი უკვე აპრობირებული მეთოდით მოხდა. ის რაც გააკეთეს ჩემი და გოგა გაბაშვილის შემთხვევაში. ორი მათი მოგზავნილი მუტრუკი, რომელიც აღმოჩნდა რომ აგერ დარბევაშიც მონაწილეობდნენ აქციაზე, მოგვიგზავნეს. მე ბრალი წამიყენეს აი ამ ერთი მუტრუკის ცემაში და მე და გოგას იქით ამხრი და მეორე მუტრუკს ვითომ გოგას ცემაში. აი ესე ვითომ დააბალანსეს და ამითი წაიღეს ჩემი პასპორტი. აი ზუსტად ეხლა ასეთ რამეს უკვე მოგიძოლდათ მეგობრებო მეთოდები, რომ ჩვენიანებს რო არ ეწყინოთო, ამიტომ ეხლა ხაბეიშვილსაც არ უყენოთ ბრალიო და ხაბეიშვილს ამით არაფერი არ დააკდება. ივანიშვილის გაქრება შარშანდელი თოვლივით და აი ეს ზარქუა და აი სამი ძველი ბიჭი რას აპირებს მერე? სამართალდამცავებმა ლევან ხაბეიშვილს ბრალი წაუყენეს ძალადობის მუხლით, რომელიც როგორც ისინი ამბობენ განხორციელდა ირაკლი ზარქუას წინააღმდეგ, ასევე ქართული ოცნების 3 დეპუტატს წარუდგინეს ბრალი ჯგუფური ძალადობის მუხლით, მას შემდეგ რაც ერთი კვირის წინ ისინი ჯგუფურად თავს დაესხნენ ლევან ხაბეიშვილს საკრებულოს ბიუროს ხდომაზე. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
თეოლოგი გიორგი ტიგინაშვილის თქმით ის ბოლო დღეებია დევნისა და თვალთვალის სამიზნეა დღეს დილით სახლში მისულს ბინის საკეტი ნაწილობრივ დაზიანებული დახვდა. რამდენიმე დღის წინ კი ადგილი ჰქონდა მას თავდასხმის და ფიზიკური ანგარიშწორების მცდელობას. თეოლოგი მომხდარს მის კრიტიკულ განცხადებებს და საჯარო გამოსვლებს უკავშირებს, სადაც ის ეკლესიაში არსებულ მანკიერებებს ამხელს. მომხდართან დაკავშირებით ტიგინაშვილი ცოტა ხნის წინ გამოიკითხა სამართალდამცველების მიერ. მაკა ანდრონიკაშვილი შემოგვიერთება ახლა ამ თემაზე საუბარში პირდაპირ ეთერში. მაკა რა მოხდა უფრო კონკრეტულად და რატომ უკავშირებს ტიგინაშვილი ამ ყველაფერს მის საჯარო აქტივობას? გიორგი ტიგინაშვილი ამ წუთებში ვარკეთილის პოლიციის განყოფილებაში იკითხება და აძლევს ჩვენებას სამართალდამცველებს მომხდართან დაკავშირებით. როგორც ტიგინაშვილი ჩვენთან საუბრისას ყვება, დღეს დილას გამთენიისას იყო მცდელობა მის სახლში შეღწევის, თუმცა უცნობმა პირებმა, რომლებიც ცდილობდნენ რომ შესულიყვნენ სახლში და ერთ-ერთი საკეტის გაღებაც შეძლეს, ვერ მოახერხეს მეორე საკეტის გახსნა და რის შემდეგაც ხმაურზე უკვე გაეღვიძათ მის ოჯახის წევრებს და დატოვეს ამ უცნობ ადამიანებმა ტერიტორია. ტიგინაშვილი ამბობს, რომ ის უკავშირებს ამ ყველაფერს სახლში შეღწევის მცდელობას, მასზე თავდასხმებს, რადგან ჰუალინგის მიმდებარე ტერიტორიაზე სულ რამდენიმე დღის წინ მას უცნობი ადამიანი დაესხა თავს და დააპირა მისთვის ფიზიკური ანგარიშწორება. ტიგინაშვილი ამბობს, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება მის აქტიურობას და კრიტიკას, რომელსაც ის გამოთქვამს საპატრიარქოს მისამართით. გარდა ამისა, ტიგინაშვილის ინფორმაციით, ბოლო პერიოდია ის იღებს მუქარის წერილებს და მას ემუქრებიან სიკვდილითაც, მოკლითაც. ტიგინაშვილი ამ ყველაფრის შესახებ ინფორმაციას მიაწვდის სამართალდამცველებს. შევკითხეთ სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებს, დაიწყეს თუ არა რაიმე სახის მოკვლევა და ჩატარდა თუ არა კარზე და სახლში რაიმე საგამოძიებო მოქმედება, თუმცა სამართალდამცველები ამბობენ, რომ ჯერჯერობით უნდა მოხდეს პირის გამოკითხვა და შემდეგ უკვე გადაწყდება დაიწყება თუ არა მოკვლევა. შესაბამისად, როგორც ჩვენ ტიგინაშვილმა გითხრა, სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებს არანაირი საგამოძიებო მოქმედება მის სახლში არც თითი სანაბეჭდების აღება არ ჩაუტარებიათ. კომბინაციურ პიკს მიაღწია ჩემზე რეპრესიებმა, მუქარებმა და სიტყველმა შეურაცხყოფებმა, მათ შორის უკვე ჩემი სახლის კარებსაც კი მოადგა მომხდური, აქედან გამომდინარე მე იძულებული ვარ რომ მივმართო პოლიციას, შინაგან საქმეთა სამინისტროს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და პროკურატურას, რათა დაინტერესდნენ აღნიშნული საკითხით და უზრუნველყოთ ჩემი როგორც მოქალაქის და ჩემი ოჯახის წევრების, როგორც ამ ქვეყნის მკვიდრი მოქალაქეების უსაფრთხოება. რამდენიმე დღის წინ ჩემზე განხორციელდა თავდასხმა ჰუალინგის მიმდებარე ტერიტორიაზე, როდესაც გამოვედი შლაგბაუმიდან ფეხით, ქვეითად მოვდიოდი, დამხვდა ორი მამაკაცი, ერთ-ერთმა მომიხმო, დამიძახა, მითხრა რომ რატომ ვაკრიტიკებ ეკლესიას და რატომ ვარ ესე იგი მწვავე შეფასებებში, მე ვუთხარი რომ მე ვარ ექსპერტი, ვარ თეოლოგი და ეს არის ჩემი კომპეტენცია და არ ვაპირებ ქუჩაში ამ თემის განხილვას. თუ იცნობდით ამ პირს და პირველად ვნახე, მე სხვა ოპონენტი, მოცილე, მოდავე ტერი არ გამაჩნია, გარდა იმისა, რომ ვებრძვი სისტემას და რეჟიმს, რომელიც აი ესეთ გამრუდებულ მოცემულობას გვთავაზობს საქართველოს ეკლესიაში. გავაკეთოთ ყველაფერს. შეღწევის მცდელობასთან დაკავშირებით პირობად იკავშირდათ. რაიმე სახის ჩატარდა თუ ეხლა გამოკითხვაა უბრალოდ. და გაქცევენ პასუხს შემდეგ. კონკრეტულ ადგილას რაიმე სახის საგამოძიებო. რა ჩატარდა, როგორ ჩატარდა? სროლობა მიეცემა ამ საქმეს თუ არ მიეცემა, იმის მიხედვით გაქცევენ პასუხს. ამომწურავ კონკრეტულ პასუხს. გიორგი ტიგინაშვილის გამოკითხვის პროცესი ვარკეთილში პოლიციის შენობაში ამ დრომდე მიმდინარეობს. ჯერჯერობით მას სამართალდამცავი უწყების შენობა არ დაუტოვებია. უცნობია დაიწყებს თუ არა, მისცემს თუ არა საქმეს მცვლელობას სამართალდამცავი ორგანო. სწორედ ეს ყველაფერი გაირკვევა მას შემდეგ, რაც გიორგი ტიგინაშვილი ტერიტორიას დატოვებს. ტიგინაშვილი ამბობს, რომ ის აუცილებლად გადასცემს იმ მუქარის წერილებსაც, რომელსაც მას თითქმის ყოველდღიურად სოციალურ ქსელში უბზავნიან. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ტელეკომპანია რუსთავი 2-ის წილები კი კვლავ დაყადაღებულია. მას შემდეგ, რაც დავით დვალის და ჯარჯი აქიმიძის ადვოკატმა სარჩელი სასამართლოში ხელახლა შეიტანა, სასამართლოს გადაწყვეტილებით ტელეკომპანიის წილები კიდევ ერთხელ დაყადაღდა. ამ თემაზე საუბარში პირდაპირ ეთერში ახლა დავით დვალი შემოგვიერთდება. ის ჩვენს კითხვებს უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო დავით, რას ნიშნავს ეს ფაქტი, რომ კიდევ ერთხელ ტელეკომპანიის წილები არის დაყადაღებული და რისი მოლოდინი გაქვთ თქვენ სასამართლოსგან?
რო გავიხსენოთ დაახლოებით 2 კვირის წინ სასამართლოსგან ჩვენ ესე სახალხოდ სასამართლომ გაავრცელა განცხადება, სადაც ჩვენ ესე საჯაროდ გავიგეთ, რომ ჩვენი სარჩელი დაკმაყოფილებული არ არის, დაბრუნებულია და მიზეზად დასახელდა, რომ ერთ-ერთ მოსარჩელეს არ ჩაბარდა სარჩელი. რო დავაზუსტოთ 2 მოსარჩელე გვყავს, ანუ ჩვენ ვედავებით კივარ ხალვას, რომელიც დღევანდელი მფლობელია და აგრეთვე პაატა კარსანიძეც, რომელიც პირველი იყო იმ ჯაჭვში, რომლისგანაც რომელმა ჩვენგან ტელევიზია ასე ვთქვათ გადაიფორმა და ეს სწორედ პაატა კარსანიძე აღმოჩნდა, რომელიც პოსტა რატომღაც ვერ მიიტანა და ვერ ჩააბარა ეს სარჩელი. ეს გახდა მიზეზი სასამართლოს უარი ეთქო განხილვაზე, რაც წარმოუდგენელია. ჩვენ მქონდა 2 გზა, ერთი გაგვესაჩივრებინა თქვათ ეს გადაწყვეტილება, რაც ძალიან დიდ დროს წაიღებდა, ამიტომ ჩვენ ადვოკატთან ერთად, კახასთან, ქოჟორიძესთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ გამოგვეტანა სარჩელი და ხელახალი შეგვეტანა თავიდან. რაც გავაკეთეთ 2 დღის წინ და აი დღეს ცნობილი გახდა, რომ სასამართლო მიიღო და ყადაღაც დაადო თავიდან. რას ელოდებით სასამართლოსგან ინფონზე, როდესაც თქვენ ახსენეთ, რომ ანუ ძალიან ტექნიკური და ძალიან ისეთი ვიწრო მიზეზით გააჩერა საქმის წარმოება, ელოდებით, რომ თქვათ ის თქვენი მოთხოვნა, რაც არის ამ ტელეკომპანიასთან დაკავშირებით, სრულად იქნება მიღწეული და რა მოლოდინი გაქვთ ზოგადად? იცით რა, ჩვენ არ უყურებთ ამ პირველ ინსტანციას, როგორც ვთქვათ, რომ აქ დამთავრდება ყველაფერი. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან ხანგრძლივი ბრძოლა იქნება, მაგრამ უკვე 15 წელი გავიდა, ჩვენ მზად ვართ ამ ბრძოლისთვის, ჩვენ ვიცით, რომ ბოლომდე მივყვებით და არ დავთმოთ ამ ამბავს, იმიტომ რომ ვართ მართლები ამ ამბავში. აქედან გამომდინარე არა აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანაირ ძალისხმევას შევეცდებით, რომ ამ ეტაპზე და ამ სასამართლო ინსტანციაში მივახციოთ გამარჯვებას, მაგრამ თუ არა, ჩვენ გავასაჩივრებთ და იქამდე გავასაჩივრებთ, სანამ არ მივახცევთ სამართალს. გასაგებია და ძალიან მოკლედ რომ შეგვახსენოთ, ანუ თქვენი დავის საგანი რუსთავიორთან მიმართებაში, ანუ რაღაც რა კონკრეტულად ტექნიკურად რაზე მიმდინარეობს ახლა თქვენი სარჩელი და შეეხება. ჩვენ დავთ ჩვენ 60%-ზე, ანუ საკონტროლო პაკეტზე, რომელიც მე და ჯარჯი აქიმიძეს ჰქონდა 30-30%, რომელიც 2004 წელს ფაქტურად ძალადობრივად იქნა გადაფორმებული და წაღებული ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ გამოძიებაც მიმდინარეობს ვითომ პროკურატურაში ამ თემაზე უკვე მე-6 წელია, მე-7 უფრო სწორედ და რა თქმა უნდა თაროზე აქვს შემოდებული, მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად გამოძიებულია, უბრალოდ როგორც ჩანს ზემოდან ნებარ თუ არ არის და ბრძანება რომ ეს საქმე გაჩერებული იყო. საქმიდან გამომდინარე ჩვენ ერთ-ერთი გზა ამ ეტაპზე გვაქვს ის, რომ ჩვენ სასამართლოში ვიდეოთ კვლავ. დიდი მადლობა, დავით დვალი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ტელეკომპანია რუსთავიორის წილები ისევ დაყადაღებულია დავით დვალი სწორედ ერთ-ერთ მხარეს წარმოადგენს ჯარჯი აქიმიძესთან ერთად, რომელიც დაობს ტელეკომპანიის 60%-იანი წილის საკუთრებაზე. და კორონავირუსი და გლობალური საფრთხე, რომელიც მსოფლიოს ემუქრება, არაა გამორიცხული საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდეს. კიდეც 24 წლის პაციენტს, რომელიც ინფექციურ საავადმყოფოში წევს, ლუგარის სახელობის ლაბორატორიამ მის ბაზაში დაცული ვერც ერთი ვირუსის შტამი ვერ დაუდგინა. ეს კი თეორიულად არ გამორიცხავს, რომ ის შესაძლოა სასიკვდილო ვირუსით იყოს ინფიცირებული. პაციენტის ანალიზების შემდგომი შესწავლისთვის გადაგზავნილია ევროპაში. პასუხი სავარაუდოდ ხვალისთვის იქნება ცნობილი. ერთი არის ახალგაზრდა მამაკაცი 24 წლის, რომელიც მუშაობდა ჩინეთში და ჩამოვიდა ჩინეთიდან, მას აეროპორტში დაუფიქსირდა ტემპერატურის მომატება 39 გრადუსამდე და ყელის ტკივილი და მოვიდა ჩვენს კლინიკაში გუშინ დაახლოებით პირველ საათზე. მას ჩაუტარდა რენტგენოლოგიური გამოკვლევა და პნევმონია ფილტვების ათება არც მას არ აქვს, მაგრამ განსხვავებით იმ ბავშვებისგან ვირუსოლოგიური გამოკვლევით არ დადგინდა რომელიმე ცნობილი ვირუსი, ანუ 20 გამომწვევიდან, რაც ეს მთელი პაკეტია, რომელიც ლუგარის ცენტრში კეთდება, არც ერთი არ იქნა ნანახი, რის გამოც რჩება თეორიული შანსი იმის, რომ მას შესაძლოა ჰქონდეს კორონავირუსი, რომლის იდენტიფიცირება თქვენ იცით საქართველოში და არც სხვა რომელიმე ქვეყანაში გარდა 3 ქვეყნისა ვერ ხდება.
ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით უკვე გამოაცხადა საგანგებო მდგომარეობა გლობალური განგაშის ფონზე. თბილისში შეიქმნა საკოორდინაციო საბჭოც, ასევე დაგეგმილია ჩინეთში მყოფი საქართველოს მოქალაქეების ევაკუაცია, რომელიც თურქული სამხედრო თვითმფრინავით განხორციელდება. სწორედ თურქეთი ატარებს ჩინეთის რესპუბლიკიდან თავისი მოქალაქეების ევაკუაციას და მათ შორის მოხდება საქართველოს მოქალაქეების ქვეყნიდან გამოყვანაც. აფრინდა თურქეთის თვითმფრინავი ჩინეთის მიმართულებით ამ ფაქტით ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ ის, რომ ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც ჩინეთში იმყოფებიან და მათ გამოთქვეს თანხმობა ევაკუაციის შესახებ, ისინი გადმოფრინდებიან თურქეთის რესპუბლიკაში და გაივლიან თურქეთის რესპუბლიკაში იმ კარანტინის პერიოდს, რომელიც ამ დაავადებების კუთხით არის დადგენილი. რამდენი მოქალაქეა სულ თანხმობა განაცხადა ამ დროისთვის თურქეთში? ამ დროისათვის თანხმობა განაცხადა 4 მოქალაქემ, თუმცა დაგვიკავშირდა რამდენიმე ტურისტი, რომელიც ტურისტულად იმყოფებოდა იქ და ჩვენ ვაგზავნებთ მოლაპარაკებას, რომ ამ ტურისტი მოქალაქეების გადმოყვანაც მოხდეს. საქართველოს მიმართებაში ჩვენ მზად ვართ მივიღოთ ასევე დაავადებული მოსახლეობა, თუ ესეთის მიღების ვალდებულება ჩვენ გაგვიჩნდა, ჩვენ შეგვიძლია ამ მოქალაქეების იზოლირება და შესაბამისი პროტოკოლით მართვა, ვინაიდან ჩვენი პერსონალიც და ასევე სახელმწიფო მზად არის უკვე ამ დაავადების მართვისთვის. ჩვენი საელჩო მუდმივად იყო კავშირზე ამ ადამიანებთან, უშუალოდ რომლებიც ამ ინფიცირებულ რეგიონში არიან. მუდმივად კითხულობდა მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას. არ არის ბევრი, არის დაახლოებით ესე 7-8 ადამიანი. როცა იყო მიღებული გადაწყვეტილება, რომ შემუშავებული იყო მათი ევაკუაციის გეგმა, ჩვენს მეზობლებთან და ჩვენ პარტნიორებთან დავიწყეთ მუშაობა რამოდენიმე ქვეყანასთან. დღევანდელ დღეს შემიძლია ვთქვა, რომ გვაქვს თანხმობა მიღებული თურქეთის რესპუბლიკისგან და საფრანგეთისგან, რომ იმ შემთხვევაში თუ მოხდება თავიანთი მოქალაქეების გამოყვანა ამ კარანტინის ზონიდან, ჩვენ მოქალაქეებსაც აუცილებლად წამოიყვანენ და შესაბამისად გვაქვს პირველადი თანხმობა, რომ კარანტინსაც გაატარებენ თავიანთ ქვეყნებში. დროებით შეჩერებულია პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან. ეს ატარებს დროებით ხასიათს და იგი ძალაშია მიმდინარე წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონის დასრულებამდე, ანუ 29 მარტამდე. ეს შეზღუდვა ატარებს დროებით ხასიათს. იგი შესაძლოა გადახედილ იქნას ჩინეთში ეპიდემიურ სიტუაციასთან დაკავშირებული რისკების შეფასებიდან გამომდინარე. დიდი ხანია უკვე ეთხოვათ საქართველოში მფრენ ავიაკომპანიებს, რომ მოახდინონ მგზავრების იდენტიფიცირება მათი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია საგანგებო მდგომარეობაზეა გადასული. ქვეყნის მსოფლიოს მასშტაბით საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა 213-ია ამ დროისთვის. დადასტურებულია ინფიცირების 9800-ზე მეტი შემთხვევა. კორონავირუსის პირველი შემთხვევა უკვე გამოვლინდა რუსეთში. ჩინეთის 2 მოქალაქე იქ კარანტინშია მოთავსებული. რამდენიმე ევროპულმა ქვეყანამ ჩინეთის მიმართულებით ავიამიმოსვლები დროებით შეაჩერა. მოსაზღვრე ქვეყნებმა, მათ შორის რუსეთმა, მონღოლეთმა და ტაჯიკეთმა საზღვრები საერთოდ ჩაკეტეს. ვირუსით ინფიცირების ფაქტები ოფიციალურად დადასტურდა ჩინეთის 31 პროვინციაში. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის შეფასებით, ვირუსის გავრცელება იმ ქვეყნებში, სადაც ნაკლებად განვითარებული ჯანდაცვა კატასტროფულ შედეგებს მოიტანს. ამერიკულმა კომპანიებმა, Starbucks-მა, Google-მა და Apple-მა ინფექციის გამო ასეულობით ოფისი ან დროებით დახურეს, ან სამუშაო გრაფიკი მინიმუმამდე შეამცირეს. უჰანი კი სრულ იზოლაციაშია. ქალაქში არ დარჩა აღარც საკვები და აღარც მედიკამენტების მარაგი. კორონავირუსის გამო გამოწვეული მაღალი რისკებიდან გამომდინარე საგანგებო მდგომარეობას ვაცხადებთ. მთავარი მიზეზი არ არის ის, რაც ჩინეთში ხდება. მთავარი ის არის, რომ ვირუსის გავრცელების საფრთხის წინაშე სხვა ქვეყნებიც დადგნენ. ასევე იმ ქვეყნების გამოც, ვისაც ნაკლებად განვითარებული ჯანდაცვის სისტემა აქვს და არ არიან მზად კორონავირუსთან საბრძოლველად. გვჯერა, რომ ჩინეთს შეუძლია გააკონტროლოს და შეაჩეროს ვირუსის გავრცელების რისკები. ისინი ცდილობენ ვირუსთან ბრძოლის ახალი სტანდარტები დაამკვიდრონ. ნიკა გვარამია მასზე თავდასხმის დამკვეთად ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს გია ვოლსკის ასახელებს და ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატისთვის უფლებამოსილების შეჩერებას ითხოვს. ბრალდებებს ვოლსკიც გამოეხმაურა და მას უზნეობა და სიცრუე უწოდა. მათ ჰქონდათ მოტივი ჩემზე ანგარიშწორება, არის ჟურნალისტური პოზიციის და პოლიტიკური პოზიციის გამო ანგარიშწორება, ეს არის სიძულვილის დანაშაული და ამიტომ 126 მუხლით კვალიფიკაცია არის არასწორი, კვალიფიკაცია უნდა მოხდეს მოტივის მიხედვით, ეს არის ჟურნალისტური და ადვოკატურ საქმიანობაში ხელშეშლა, ჩემი საზოგადოებრივი პოზიციის გამო ანგარიშწორება. ახლა ამ კრაკადილშიკებს საერთოდ არ აინტერესებთ რა, არც იციან ჩემი საზოგადოებრივი პოზიცია. ეს ხალხი არის დაქირავებული, მათ უხდია
არიან ფულს და ამას აკეთებს გიორგი ვოლსკი. რეალურად მე დღეს ჩვენება მივეცი გიორგი ვოლსკის წინააღმდეგ. ის არის დამკვეთი ანგარიშწორების, ის არის დამნაშავე, ეს არის მძიმე დანაშაული და ის უნდა დაიკითხოს პირველ რიგში, მასზე ჩვენება მაქვს მიცემული როგორც დამკვეთზე და კეთილი უნდა ინებოს პოლიციამ და პროკურატურამ და ის დაკითხოს და მთავარი მოთხოვნა არის რომ მან პოლიტიკური პასუხისმგებლობის კუთხით მანდატი უნდა დატოვოს და სამართლებრივი პასუხისმგებლობის კუთხით ის უნდა მიეცეს სისხლის სამართლის პასუხისმგებაში როგორც პოლიტიკური ანგარიშწორების დამკვეთი და მთელი ამ სისტემის კოორდინატორი. პოლიტიკოსების შეფასებით ქვეყანაში მართლმსაჯულება დიდი ხანია მმართველი პარტიის ინტერესებს ემსახურება და იმედი არ აქვს რომ გვარამიაზე თავდასხმა სათანადოდ იქნება გამოძიებული. მათი თქმით ხელისუფლების ოპონენტებზე მათ შორის თავისუფალ მედიაზე თავდასხმა სწორედ ქართული ოცნების მიერაა წახალისებული და დაკვეთილი. მოხდა თავდასხმაში მონაწილე პირები იდენტიფიცირდნენ რომ არიან თქვენი შტაბის წევრები. გვარამია აცხადებს რომ თქვენ პასუხისმგებლობა უნდა აიღოთ და დატოვოთ მანდატი. როგორც თქვენი ტელევიზია მთლიანად ასევე ნიკა გვარამია არის ესეთი უნამოსო ფეიქ ნიუსების მგონი ადამიანი და მე არანაირად არ ვფიქრობ რომ ამას სერიოზული პასუხი უნდა გაეცეს სიმდაბლეზე. მე ვამბობ რომ თქვენ ახლა სიმდაბლეზე წამსვლელი ადამიანები თავის თქვენი ხელმძღვანელთან ერთად. ნიკა გვარამიასთან ერთად ნუ გაისვრებით ისეთ რამეში, რაც ხვალ შეიძლება სანანებელი გაგიხდეთ. პირადად თქვენ გეუბნებით. ბატონო, კითხვა დაგიშვათ, არ ვიცი რა არის უზნეობა, მაგრამ ახლა დიპლომატების პოზიციაზე მინდა რომ შეაბოთოთ. არ იცით რა არის უზნეობა, რას ნიშნავს? კითხვის დასმა არის უზნეობა. ვერ მივხვდი ვერც მე ბატონო, შინაარსი არის უზნეობა, რომ ადამიანს კითხვა არ მოგეწონა ალბათ და ნუ ყვირიხარ, კაცო, რა გაყვირეს? ვერ შენი ბავშვი ხვარევა. თქვენ ალბათ თავიქსურთ არიდოთ პასუხს და ნუ ყვირიხარ მეთქი, გეუბნები და წყნარად ილაპარაკე. მე არ გიყვირი ბატონო. კი, აიხლა დაუწიეთ ხმას, როცა შენიშვნა მე. და თქვენ რას ამბობთ? კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების წამყვან დიპლომატებს ეხება ისინი უზნეობა რა არისო, რა კითხვას როგი თქვენ ადვოკატი ხართ ამისი? თუ თქვენც იგივე მასში ხართ. ვიყავი, მეც გამიჩნებოდა პროტესტი, იმიტომ რომ ჩვენ კითხვას გისვამთ. რა პროტესტი, კითხვა არ არის ეგა. ნებისმიერი ძალადობა ჩემთვის ქართული ოცნებისთვის და დარწმუნებული ვარ, ქართული საზოგადოების არის მიუღებელი, რაც არ უნდა საფუძველიან მიზეზი არსებობდეს, განსაკუთრებით როცა ვსაუბრობ ჩვენ პოლიტიკურ პროცესებზე. ამიტომ თავისთავად ცხადია, ამ ყველაფერს სჭირდება ადეკვატური გამოძიება, მაგრამ მთავარი არის რომ ამ გამოძიების მიმართ იყოს ნდობა, მაგრამ როცა მე ვხედავ როცა ერთი მხარე არის პოლიტიკურად მოტივირებული და უაპელაციოდ სვავს პოლიტიკურ მოთხოვნებს, თავისთავად ცხადია, მისი ამ განცხადებების მიმართ ჩემი ნდობა არის დაბალი. მიუხედავად იმისა, რომ ნიკა გვარამია გამოირჩევა უბინძურესი თავდასხმებით თანამოქალაქეებზე, პოლიტიკოსებზე და სხვადასხვა საჯარო პირებზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვემიჯნებით ყველანაირ ძალადობას და თქვენდა გასაკვირად ამ საქმეზე გამოძიება დაიწყო მყისიერად. რაც შეეხება ბატონ ვოლსკის ამ საკითხის მასზე გადატანა, ეს არის მორიგი ბინძური ბრალდება. პირები, რომლებიც ნიკა გვარამიას დაესხნენ თავს და ფიზიკურად გაუსწორდნენ, ამ დროინდე თავისუფლები არიან, პოლიციამ ძიებაც ემის მუხლით მართალია დაიწყო, თუმცა მედია ექსპერტები ფიქრობენ, რომ მომხდარი უკავშირდება სწორედ ნიკა გვარამიას საქმიანობას და მას მომხდარს განიხილავენ როგორც თავისუფალ და კრიტიკულ მედიაზე თავდასხმის შემთხვევას. ანგარიში ქართულ ელექტრონულად გადახვიდეთ ანგარიშზე და გაეცნოთ გადავგზავნით ანგარიში. ისეთი დაბეჭდება იქნება, რომ პოლიციელებს დირექტივაც კი აღარ ჭირდებათ მსგავს საქმეებში როგორ მოიქცნენ, თუ კი ისინი ხედავენ, რომ თავდასხმის ობიექტი არის პროსახელისუფლებო აქტივისტი, ან არის ხელისუფლების წარმომადგენელი, მაშინ პოლიციელების რეაგირება როგორც წესი არის მყისიერი, თუმცა მეორე მხრივ, როდესაც ძალისმიერი ფორმით ხდება თავდასხმა სამოქალაქო აქტივისტებზე, ოპოზიციურად განწყობილ პოლიტიკოსებზე ან მედიაზე, მაშინ პოლიციელების მოქმედება არის რაღაც თავშეკავებული, ისინი თითქოს ელოდებიან ხელმძღვანელობისგან ერთგვარ დირექტივებს, როგორ უნდა იმოქმედონ. გუშინდელ თავდასხმაში ჩანს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ერთი ამბავი არის ის, რომ ამ ქვეყანაში კანონი არ არსებობს ყველასთვის და არის მუშაობს მხოლოდ შერჩევით და მეორე ამბავი, რაც არანაკლებ თუ უფრო მეტად მნიშვნელოვანი არ არის, ეს
შერჩევითი თავდასხმა ხდება სწორედ მედიაზე, ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ მედიაზე და ყველა იმ კრიტიკულ ჯგუფზე, რომელიც ცდილობს სწორედ იმისთვის, რომ დემოკრატიული პრინციპები დაიცვას, გააკრიტიკოს ხელისუფლება იმ ნაწილში, სადაც სწორედ დემოკრატიული მმართველობა და გამჭვირვალე და ღია მმართველობის პრინციპები ირღვევა. გუშინ რეალურად რაც ვნახეთ სასამართლოს ეზოში ეს იყო სტანდარტული გამოვლინება ჩამონგრეული ხელისუფლების, რომელიც ცდილობს ჩაახშოს კრიტიკული მედია მისი დამფუძნებელზე თავდასხმით. ეს არის ქართული ოცნების სტანდარტული ხელწერა, დაუსჯელობის სინდრომი, კრიმინალის წახალისება, ტიტუშკების მობილიზება, ადამიანების მიგზავნა. ეს არის მესიჯი ყველასთვის, რომ თუ ისინი ამოიღებენ ხმას, თუ ისინი იტყვიან, გააჟღერებენ კრიტიკულ აზრს, რომელიც ხელისუფლებას არ აწყობს, ისინი დაიჯებიან. ვიძინია ივანიშვილის ახალი პროექტი, რომლითაც ქართული ოცნების თავმჯდომარე საქართველოს მოქალაქეების ევროპაში გაშვებას, იქ დასაქმებას და ქვეყნის დაცლას გეგმავს. ბიუჯეტიდან 9 მილიონ ლარამდე ახალი ცენტრის მშენებლობაზე დაიხარჯება, რომელმაც სერტიფიცირებული მძღოლები უნდა მოამზადოს. იმ დონეზე, რომ მათ ევროპაში დასაქმება უპრობლემოდ შეძლონ. ერთი შეხედვით კეთილშობილური ჩანაფიქრის უკან კი ხელისუფლების ოპონენტები ოლიგარქის შორს მიმავალ და მათი აზრით ძალიან საშიშ გეგმას ხედავენ, რომლის მიზანიც ქვეყნის დაცლაა. ნინო გაზდელიანი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, რატომ ხედავენ საფრთხეს ოპონენტები და რას ამბობენ ხელისუფლებაში, რისთვის სჭირდებათ აღნიშნული ცენტრი, რომელიც 9 მილიონით უნდა დაფინანსდეს? ხელისუფლებამ შეიძლება ითქვას, რომ ვიძინია ივანიშვილის ინიციატივის აღსრულება უკვე დაიწყო, როგორც მან დაახლოებით 2 თვის წინ განაცხადა, შეუძლებელი არის უახლოეს წლებში შეიქმნას იმ რაოდენობის სამუშაო ადგილი, რომელთაც დასაქმდებიან საქართველოს მოქალაქეები და უმჯობესია ისინი წავიდნენ ევროპაში, იქ დასაქმდნენ, ხოლო ხელისუფლება მათ ხელს შეუწყობს გადამზადდნენ და დღეს სწორედ ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, რომ შეიქმნება ასეთი სპეციალური ტრენინგ ცენტრი, სადაც გადამზადდებიან მძღოლები და ლოჯისტიკის მენეჯერები, რომლებზეც საკმაოდ დიდი მოთხოვნა ყოფილა მინისტრის თქმით ევროპაში. თებერვალში დავიწყებთ მის მშენებლობას, ფონიჭალაში ამისთვის მიწის ნაკვეთი გამოყოფილი, დაახლოებით 9 მილიონი ლარი დაჯდება ეს. ვიძინია ივანიშვილის ინიციატივას უკავშირდება, რომელიც ადამიანების გადამზადებას და შემდეგ საზღვარგარეთ გაშვებას უკავშირდება ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს ინიციატივა უკვე 1 წელია, რაც მზადდება, მინდა გითხრათ, აბსოლუტურად ლოგიკურია, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნაა ჩვენს მიერ მომზადებულ და სერტიფიცირებულ ლოგისტიკის მენეჯერებზე და მძღოლებზე, თუმცა აბსოლუტურად თანხმედრაშია ბატონი ვიძინია ივანიშვილის ინიციატივასთან, რა ინიციატივაც მიზნად ისახავს საქართველოს მოქალაქეების უკეთეს დასაქმებას როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ჩვენი ევროპული სარკლის ფარგლებში. ოპოზიციაში კი ფიქრობენ, რომ ხელისუფლებამ დაიწყო ვიძინია ივანიშვილის მავნებლური ინიციატივის განხორციელება, რომლის მიზანი არის თავიდან მოიშორონ ის უმშევარი ადამიანები, რომლებიც ამ მმართველ გუნდს პრობლემას უქმნის და მათი შეფასებით ეს არის ინიციატივა არა ხალხის დასაქმებისთვის, არამედ მათთან დასამშვიდობებლად. ასევე გაუმართლებად მიაჩნიათ, რომ 9 მილიონი დაიხარჯოს იმ ტრენინგ ცენტრზე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მძღოლების გადამზადებაზე იქნება ორიენტირებული, ასევე არ გამორიცხავენ, რომ ეს იყოს ქართული ოცნების მორიგი წინასაარჩევნო დაპირება და მსგავსი იმ დაპირებებისა, რომელსაც წლებია ისმენს მოსახლეობა, თუმცა არც ერთი მათგანი შესრულებული არ უნახავს. ეს არის დანაშაული საქართველოს მოსახლეობის წინაშე, რომელთაც ის ცდილობს, რომ ეს ქვეყანა დაცვალოს საერთოდ ქართველებისგან, ხო? იმის მაგივრად, რომ ხელისუფლება დღეს ამბობდეს, რომ ჩვენ შევქმნით აქ სამუშაო ადგილებს, დასაქმდება აქ ჩვენი მოსახლეობა, პირიქით ემიგრანტებს მოუწოდებდეს, რომ ჩამოდით ქვეყანაში, აქ შეგიქმნით ჩვენ სამუშაო პირობებს, იმის მაგივრად ეუბნება ამ ხალხს, რომ წადით სულ ყველანი, მე აქ გადაგამზადებ და გაგიშვებ ჩემი ქვეყნისთან. ეხლა მართლაც რა უნდა, რომ თავის ოჯახს დარჩეს მთლიანად საქართველოს და მის მაფიოზურ გარემოსას, მაგრამ ეს ასე არ მოხდება. უახლოეს თვეებში პირიქით მოხდება ყველაფერი. ვიძინია ივანიშვილს და მის გარემოცვას მოუწევს ემიგრაციაში წასვლა, საქართველოს მოსახლეობა კი აქ დარჩება და იმისთვის იბრძოლებს, რომ ჩვენი წასული ქვეყნიდან გასული ემიგრანტებიც აქ დაბრუნდნენ და აქ გაანაგზონ ცხოვრება. ივანიშვილისთვის სამოქმედო პრინციპი და კონტექსტი, როგორც ამას უყურებს, არის არასასურველი ადამიანების მოშორება. ანუ მენშენა როდუ ბოლშევიკისლა როდუ. აი ესე უყურებს. და ამ თვალსაზრისით არის რა არ არის ადამიანი, არ არის პრობლემა. წავლენ არასასურველი ადამიანები, ვინც უკმაყოფილოები არიან, მით უკეთესი დარჩებიან ის, ვინც შეეგუა მონურდგომარეობას, ან მისი კლანის წევრები, რომლებიც მშვენივრად არიან, ხო? კარგიც რომ მოინდომონ, იმდენად мотиваცია მათი
არის ანტიხალხური და ანტისახელმწიფოებრივი, კარგი ამბიდანაც გამოიყვანენ საშინელებას და ეს არის კლასიკური მაგალითი. ეს კაცი ცდილობს ხალხი მოიშოროს თავიდან. ჩემნებისთვის ივანიშვილს და ქართულ ოცნებას არანაირი დაპირება აღარ შეუძლია რომ გასცეს და ეხლა ერთ-ერთი რაზეც ებღაუჭებიან არის რომ საზღვარგარეთ დავასაქმეთ. მე საქართველოს მძღოლების ქვეყანად არ მიმაჩნია. მძღოლი დაფასებული პროფესიაა, მაგრამ ინტელექტუალური პროდუქტი თუ არ შექმნა ქვეყანამ, ქვეყანა ვერ განვითარდება. ეს უნდა გვესმოდეს და აქ საქართველოში უნდა დავსაქმდე. 9 მილიონი შენობის მშენებლობაში კი არ უნდა დახარჯო. 9 მილიონი გაეცი გრანტებად იმ პროფესიებში ადამიანების მოსამზადებლად, რომელიც შეუძლიათ მათ დასაქმდეს. ეს რა შეიძლება იყოს? მაგალითად, მარკეტინგის სპეციალისტები, გრაფიკოსები, IT პროგრამირების სპეციალისტები, რო ახალგაზრდა თაობას აქ საქართველოში მივცეთ სამუშაო ადგილი და შემოსავალი გაუჩინოთ. სამწუხაროდ ეს ინიციატივა არ არის ხალხს ესრუნვით ნაკარნახევ ინიციატივა. ქართული ოცნება გვახსოვს ყველას, რომ ქვეყანა სპირდებოდა კეთილდღეობას, ეკონომიკურ აშენებას, სხვა რაღაცეებთან ერთად და 8 წელი დასჭირდათ იმის მისახვედრად, თუ იმ ტყუილის გასამჟღავნებლად, რომ სინამდვილეში არანაირ ეკონომიკურ კეთილდღეობას ისინი არ აპირებდნენ, რომ შეექმნათ ამ ქვეყანაში, ეს ტრენინგ ცენტრი არ არის ამ დიდი სურათის ნაწილი. ეს არ არის ის, რომ საქართველოს ეხმარება თავის მოქალაქეებს. ეს არის ის, რომ საქართველოს ნახვამდის ეუბნება თავის მოქალაქეებს, გზას უიოლებს, როგორც წავიდნენ ამ ქვეყნიდან და ეს ქვეყანა მათ დარჩეთ. მაგრამ მე მინდა ძალიან ღიად უთხრა საქართველოს ათასობით მოქალაქის სათქმელი ივანიშვილს. ჩვენ არსად არ ვაპირებთ წასვლას. წახვალთ თქვენ. ასეთი მწვავე შეფასებები მოყვა ოპოზიციის მხრიდან ინიციატივას, რომელიც მათი აზრით არის დანაშაული ქართული ხალხის წინააღმდეგ, ვინაიდან ის მიზნად ისახავს, რომ საქართველოს დატოვოს მოსახლეობამ. პარალელურად უკვე ცნობილია, რომ ტრენინგ ცენტრის მშენებლობისთვის 9 მილიონი არის გათვალისწინებული, ასევე გამოყოფილი არის უკვე ფონიჭალაში ტერიტორია და წელს უნდა დასრულდეს ეს ცენტრი, თუმცა როდის გაიხსნება ან როდის დასრულდება მისი მშენებლობა, ეს დღეს ეკონომიკის მინისტრს არ დაუკონკრეტებია. ეს ნინო გაზდელიანი იყო. კიდევ ერთი მძიმე შეფასება საქართველოს ხელისუფლების მისამართით. ევროპის საბჭოს მონიტორინგის კომიტეტმა რეზოლუცია მიიღო, სადაც საქართველოს ხელისუფლებას აკრიტიკებენ პროპორციული სისტემის ჩაგდების გამო და მმართველ გუნდს მოუწოდებენ უზრუნველყოს ისეთი საარჩევნო სისტემის მიღება, რომელიც ყველა მხარის ნდობას და მხარდაჭერას მიიღებს. ერთ-ერთი მოთხოვნა არის რეზოლუციაში იმ დარღვევების გამოძიებაც, რომელიც 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს დაფიქსირდა. ხელისუფლების წარმომადგენლებმა რეზოლუციის მიღებამდე ყველა თავისი შენიშვნა უკან გაიწვიეს. ეს წელი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ოქტომბერში ჩატარდება არჩევნები, რომელიც ქვეყნის წარუმატებლობის თუ წარმატების გამსაზღვრელი იქნება. ეს ანგარიში ხაზს უსვამს სწორედ იმ პრობლემებს, რომლებიც გავლენას იქონიებს ამ პერიოდში მოვლენების მოსალოდნელ განვითარებაზე. ნოემბერში ქართულმა ოცნებამ მაჟორიტარი დეპუტატების აჯანყების ინსცენირება მოახდინა და საარჩევნო სისტემაზე გადასვლა შეფერხდა. ახლა საერთაშორისო ზეწოლის შედეგად მიმდინარეობს დიალოგი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. რეზოლუციაში ნათქვამია, რომ როგორიც არ უნდა იყოს ამ დიალოგის შედეგი, ის ყველა პარტიის ნდობით უნდა სარგებლობდეს. ეს ნამდვილად გადამწყვეტი ფაქტორია მომავალი არჩევნების ლეგიტიმაციისთვის. მთავარი კითხვაა, შეუძლია თუ არა საქართველოს კვლავ შეცვალოს ხელისუფლება ცივილურად, არჩევნების გზით. საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებასა და ყველა სანდო მოთამაშეს შორის არსებობს კონსენსუსი, რომ 14 მოსამართლის უზენაეს სასამართლოში უვადოდ დანიშნა ხარვეზებით წარიმართა. ეს საკითხი შემდეგ ეტაპზეც საჭიროებს ყურადღებას, რათა დარჩენილი ადგილები არ იყოს დაკავებული იმ კანდიდატების მიერ, რომლებიც არ სარგებლობენ ნდობით და რომელთა ერთადერთი კვალიფიკაციაა ქართულ ოცნებასთან პოლიტიკურ ალიანსში ყოფნა. ჩვენ გვჯერა, რომ სამოქალაქო და პოლიტიკური სპექტრის კონსოლიდაცია 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დემოკრატიის მაღალი სტანდარტით ჩატარდება და 2024 წლისთვის პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე თანმიმდევრული გადასვლა აუცილებელია საქართველოს დემოკრატიის შენებისთვის. პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ გვქონდა მოსამართლეების არჩევისა და დანიშვნის ღია და გამჭვირვალე პროცედურა. გუშინ და დღეს რუსი დეპუტატები ცდილობდნენ დაერწმუნებინათ ეს ასამბლეა, რომ რუსეთი არ არის პასუხისმგებელი ადამიანის უფლებების დარღვევებზე უკრაინისა და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მაგრამ მათ იციან, რომ ეთნიკური ქართველები ადამიანის უფლებების უმძიმესი დარღვევის მსხვერპლნი არიან. ესენია მკვლელობები, წამება, გატაცება, უკანონო სამართლებრივი დევნა, გოგა ოთხოზორიასა და არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობები ოკუპაციის ნამდვილ სახეს წარმოადგენს.
პირდაპირ ტექსტით ეწერა პროექტში, რომ უნდა შეთანხმებულიყო პოლიტიკური პარტიები 2020 წელს პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით და სიტყვა პროპორციული იქნა ამოღებული გამომდინარე იქიდან, რომ საარჩევნო სისტემის შერჩევა არის სახელმწიფოს სუვერენული უფლება. მოგვიწოდებენ, რომ გავახსოვოთ ჩვენ კონსულტაციები და მივახციოთ შეთანხმება საარჩევნო სისტემის საკითხზე და ჩვენი მედი გვაქვს, რომ კონსულტაციების საფუძველზე შეთანხმება იქნება მიღწეული. არის კიდევ ერთი ძალიან მძიმე საერთაშორისო დარტყმა ქართული ოცნებისთვის. დოკუმენტში პირდაპირ არის დაგმობილი პროპორციული სისტემის ჩაგდება, პირდაპირ არის დაგმობილი საპრეზიდენტო არჩევნების დარღვევების არ გამოძიება, მაგრამ რაც ყველაზე მთავარი და ყველაზე მძიმეა ხელისუფლებისთვის. ეს დოკუმენტი იმპერატიულად მოითხოვს, რომ 2020-ის არჩევნები ჩატარდეს ოპოზიციასთან შეთანხმებული და მისთვის მისაღები საარჩევნო სისტემით. ეს არის ძალიან მძიმე ჩანაწერი ხელისუფლებისთვის, რომელიც დღემდე თავს არიდებს ოპოზიციასთან შეთანხმებას და დღემდე ცდილობს არჩევნები ჩაატაროს მხოლოდ მისთვის მისაღების სისტემით და ეს იქნება კიდევ ერთი მძიმე დარტყმა, მძიმე საერთაშორისო დარტყმა ქართული ოცნებისთვის, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში კრიტიკას იღებს ყველა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორისგან. ევროსაბჭოს რეზოლუციას ოპოზიციაში აღიქვამენ როგორც დასავლელი პარტნიორების პირდაპირ გაფრთხილებას ბიძინა ივანიშვილისთვის შეცვალოს ქვეყანაში საარჩევნო სისტემა და გახადოს ის უფრო მეტად დემოკრატიული და მისაღები ყველა პოლიტიკური მხარისთვის. პოლიტიკური სილის გაწვნა აი ასე შეაფასეს დღეს ევროსაბჭოს მიერ მიღებული რეზოლუცია ოლიგარქის ოპონენტები. ეს რა თქმა უნდა იყო ძალიან ლოგიკური და მოსალოდნელი, იმიტომ რომ ევროსაბჭოს რეკომენდაცია მრავალი წელიწადი არის, რომ ქვეყანა გადავიდეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე და რა თქმა უნდა ის რომ ეს დაპირება გაიცადა მერე არ შესრულდა, ნათელს ხდის, რომ მაჟორიტარული სისტემის შენარჩუნება სურს ბიძინა ივანიშვილს სწორედ დემოკრატიული სივრცის შეზღუდვის მიზნით და ევროსაბჭო, რომელიც იცავს დემოკრატიულ სტანდარტებს ევროპის ქვეყნებში, რა თქმა უნდა, ამაზე ძალიან სწორ და მკვეთ რეაგირებას აკეთებს. ქვეყნის შიგნით წნეხი და ქვეყნის გარედან წნეხი არის სწორედ ის, რაც მიგვაღწევინებს ჩვენ დემოკრატიას. მე სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილის კეთილგონიერების არ მჯერა, მაგრამ ნამდვილად მჯერა, რომ როდესაც ესეთი ერთიანობა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ჩვენ საბოლოო ჯამში ამ ბარიერს ჩვენი დემოკრატიის აუცილებლად გადავლახავთ. კიდევ ერთი ძალიან სერიოზული სილა არის გაწნილი ხელისუფლებისათვის. ეხლა ხელისუფლების არაადეკვატურობაზე უკვე მე მგონი ლაპარაკიც კი ზედმეტია და ყიჟინა იმის თაობაზე, რომ თურმე რატომ პროპორციული ზუსტად არ არის ნახსენები და გვარები და სახელები ლამის, მაგრამ ევროპულმა სტრუქტურამ მიიღო აბსოლუტურად სწორი და ზუსტი ფორმულირება. ქართული ოცნება არაფრით არც ერთ წინა ხელისუფლებას არ ჯობია და რაც ნაკლებს მათქმევინებენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, მით უკეთესი მათთვის არანაირი მორალური უფლება მათ არ აქვთ რომელიმე წინა ხელისუფლებაზე ხმა ამოიღონ საერთოდ. მათი სახე არის ძალიან ღიად დანახული ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც. ეს პროცესი არ შეჩერდება, ეს არის შეუქცევადი და ერთადერთი, რასაც შეუძლია მათი იმიჯის გადარჩენა, ეს არის პროპორციულ არჩევნებზე სამართლიან საარჩევნო სისტემაზე დათანხმება. ოპოზიციის წარმომადგენლები კი ბრიუსელში მიდიან და აპირებენ ევროპის პოლიტიკურ ლიდერებს ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდონ ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ კრიზისთან დაკავშირებით და ასევე ივანიშვილის მიერ სახელმწიფო ინსტიტუციების მიტაცებასთან დაკავშირებით. ბრიუსელში ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს წარმომადგენლები გაემგზავრებიან. ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში დემოკრატიული სივრცე, თავისუფლების სივრცე ყოველდღიურად იზღუდება. ჩვენ ნახეთ, როგორ დამთავრდა გუშინ პოლიტპატიმრის გიორგი რურუას საქმე. ნახეთ დღეს, რომ პროკურატურა აპირებს ბრალი წაუყენოს ოპოზიციონერ პოლიტიკოს ლევან ხაბეიშვილს, რომელსაც თავს დაესხა უმრავლესობის წარმომადგენლები და სწორედ იმიტომ, რომ დღეს ჩვენ აღარ გვაქვს მოცდის დრო დელეგაციამ, რომელიც შედგება სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლებისგან, გადავწყვიტეთ, რომ მომავალ კვირას გავმართოთ ოფიციალური ვიზიტი ბრიუსელში მთავარი გზავნილით, რომ ქვეყანას, რომელსაც აქვს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება, არ შეიძლება ყავდეს პოლიტიკური პატიმრები, არ შეიძლება ყავდეს პოლიტიკური ნიშნით დევნილი პოლიტიკოსები, თავისუფალი მასმედიის წარმომადგენლები, ბიზნესის წარმომადგენლები
და ჩვენ ამაზე მოველით ევროპის ძალიან მკვეთრ რეაგირებას. პრაქტიკულად ყველა ოპოზიციური პარტიის და ყველა კრიტიკული მედიის ხელმძღვანელი არის პოლიტიკური დევნის ქვეშ. ეს არის უპირველესი ამოცანა, რომლითაც ჩვენ მივდივართ ბრიუსელში ჩვენ პარტნიორებთან, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ქართული საზოგადოების გვერდზე, რომელიც იბრძვის დემოკრატიის დასაბრუნებლად, ძალიან მტკიცედ დგანან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები. ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩვენ გვაქვს ძალიან მკაფი ოპოზიცია და რა თქმა უნდა, ევროპიდან მკაფი ოპოზიცია და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩავიდეთ და ყველა ჩვენ პარტნიორს მივაწოდოთ ამ მომწურავი ინფორმაცია. პოლიტიკური საანაგვე ამჯერად ქართული ოცნების ოფისთან შეცვალეს წევრება და ახალგაზრდების ჯგუფმა დღეს მმართველი პარტიის მთავარი ოფისთან ნაგვის ყუთი მიიტანა და ქვეყნის პოლიტიკური ნაგვისგან დაცლა მოითხოვა. აქტივისტებმა შენობასთან საპროტესტო შინაარსის წარწერების დატოვეს, როსტომ მეფის სასახლეს კი სამართალდამცველების გააზიარებული კორდონი იცავდა. ლები ესენი ცდილობენ რომ ახალგაზრდული პროტესტი უნდათ რომ ახალგაზრდული პროტესტი ამით შეაჩერონ არაფერი არ გაწყდება არ დაზიანდება ნაგვები არიან პოლიტიკურად და პოლიტიკურად ნაგვები ისახურებენ ნაგვის ურნაში ჩაჯდომას ეს არის ჩხოროწყოს საკრებულოს თავმჯდომარის მრჩევლის ძმა რომელიც გუშინ ჩვენ თანაგუნდელებს თავს დაესხა და მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა იმის გამო რომ ადამიანებს ჰქონდათ ჯანსაღი პროტესტი, ახალგაზრდებს ჰქონდათ ჯანსაღი პროტესტი და მათ თუ ჯანსაღი პროტესტი არ უნდათ, წავიდნენ მაშინ რუსეთში და იქ მიიღებენ თავის პასუხს. მოძრაობა შეცვალეს არაერთი წევრი არის დაკავებული სრულიად უმიზეზოდ. და ამ დროს ის მოძალადეები, რომლებიც კამერების წინ ჩადიან ძალადობას, სხვადასხვა პოლიტიკური ლიდერების ან სხვადასხვა მოძრაობის წევრების მიმართ არიან გარეთ. ეს არის შერჩევითი სამართალი და მოძრაობა შეცვალე ფერს პირობას, რომ ბიძინა ივანიშვილს და მის გოშიებს, ნამდვილად გოშიებს, არ შერჩევათ ეს ძალადობა. სამეგრელოში კი დღესაც ხმაური იყო. ხობში მაჟორიტარი დეპუტატის დაჩი ბერაიას ბიუროსთან შეცვალეს აქტივისტები მივიდნენ მიიტანეს თოჯინები და საპროტესტო სტიკერები შეცვალე მონა. ახალგაზრდების თქმით პროპორციული სისტემის ჩაგდებით და მოქალაქეების წინააღმდეგ ხმის მიცემით ბერაიამ დაამტკიცა რომ ის ივანიშვილის ერთგული მსახურია და ხალხის წინააღმდეგაც მიდის. აქციით გაღიზიანებული ბიუროს თანამშრომლები გარეთ გამოვიდნენ და ახალგაზრდებს დაუპირისპირდნენ. თქვენ თუ არ შეგიძლიათ რომ დაიცოთ მოქალაქეები, მაშინ გვითხარით და ჩვენთან ჩვენ თვითონ დავიცავთ რა. არ მოგვეცა საშუალება საჯარო დაწესებულებაში შევსულიყავით წინააღმდეგობა გაგვიწიეს ადგილობრივმა სამოქალაქო ფორმაში გამოწყობილმა ადამიანებმა და არ მოხდა საშუალება რომ ჩვენი სამოქალაქო პროტესტი დაგვეფიქსირებინა, შეგვეტანა სიგელი და მედალი, რაც გამოხატავს სიმბოლურად იმ ნეპოტიზმს, რომელიც გამეფებულია მათ შორის ხობში საჯარო დაწესებულებებში დასაქმებული არიან ადგილობრივი ფეოდალის დაჩი ბერაიას ბიძინა შიკრიკის ახლონად ესავები. პირველ რიგში დაჩი ბერაიას მინდა უთხრა რომ ეს არის ნეპოტიზმის მანიის შეპყრობილი ადამიანი, რომელსაც ბიძინა ივანიშვილთან ერთად გადააგდო ქართული საზოგადოება და ჩვენ გამოვხატეთ ჩვენი წუხილი და ახალგაზრდები შევიკრიბეთ და მოვადექით ბიუროს.
ხობამდე კი შეცვალეს აქტივისტები ზუგდიდში იმყოფებოდნენ, იქაც სამოქალაქო აქტივისტები ქართული ოცნების დეპუტატის მერაბ ქვარაიასოფისთან მივიდნენ. საპროტესტო აქცია გამართეს და დეპუტატი ამ მორჩევლის გადაღდებაში დაადანაშაულეს. ჩაგდებული პროპორციული საარჩევნო რეფორმის გამო შეცვალეს წევრებს კარზე სტიკერების გაყვა სურდათ, რასაც ოცნების მხარდამჭერებთან დაპირისპირება და ჩხუბი მოჰყვა. ქართული ოცნების დეპუტატის ოფის პოლიციის გაძლიერებული შემადგენლობა იცავდა. ნორმალურ მაჟორიტარული არჩევნები საერთოდ ქართულ ახალგაზრდებს რამოპაროზით საუბრობთ ამის უფლება გააქვს თქვენ ამას საუბრობთ ეს არის ადამიანი რომელმაც მოპარა არჩევნები ახალგაზრდებს პროპორციული არჩევნები ეს არის ადამიანი რომელიც ყოველდღიურად მდიდრდება ზუგდიდელების ხარჯზე და ყველა ის ადამიანი ვინც ესე მოიქცა და ვინც ჩააგდო ეს სისტემა და გადააგდო ახალგაზრდები ყველასთან მივალთ და ეს არის მონაგონია ეს ისეთ დღეში ჩავარდება სადაც გასულიათ ვინ შეუშინებიათ ისევ ეს ადამიანები შეაშინონ ძალიან კარგად ნახეს რომ ძალიან გაძლიერდა და გაძლიერდება მოძრაობა შეცვალეს ზუგდიდში და ამის ყოველ ნაბიჯს მიხედავენ ეს ახალგაზრდები ჩვენ დღეს მოვედით ბატონ მერაბ ქვარაიას ბიუროსთან რაც გადაგვეცოთ როგორც წლის ნეპოტიზმის სიგელი ის მან მთელი თავის სანათესავე დაასახმა საჯარო სამსახურებში თავისი ნათესავი თავის ცოლის ნათესავები თავისი დეიდაშვილი გარდა ამისა მან მაჟორიტარული არჩევნები პროპორციული არჩევნები ჩააგდო რასაც ქვია ქართულ ხალხს მოპარა ეს სისხლით მოპოვებული არჩევნები გარდა ამისა ეს ადამიანი აქ ზუგდიდში მფარველობს ნარკომანებს ქურდულ სამყაროს ვინც აწვება იმ ადამიანებს რათა მერე საარჩევნოდ გამოიყენოს ეს ადამიანები და გლეხი ადამიანები დააშინონ ძმები ფეიქრიშვილების ლიკვიდაციის დაგეგმვისა და საქართველოში აფეთქების ორგანიზების საქმეზე დაკავებულ 6-ვე პირს სასამართლომ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. 4 მათგანი, რომლებსაც ბრალიადებათ 1 კილოგრამამდე ტროტილის შეძენა შენახვაში, ასლან აბაშიძის დაცვის ყოფილი წევრები არიან. პროკურატურის განცხადებით, მკვლელობის დამკვეთი უკრაინაშია, სადაც ასევე დაკავებულია ამ საქმეზე კიდევ ერთი პირი. ირკვევა, რომ პროკურატურის მასალებში დევს ჩვენება ამ საქმეში ვატო ყიფიანის მონაწილეობის შესახებ. ერთ-ერთი შემკვეთი დაკავებულია უკრაინაში, ეს არის უკრაინელი მოქალაქე, ხოლო რაც შეეხება ვატო ყიფიანთან დაკავშირებით, მე შემიძლია აქ რაც აქვს საქმის მასალებში არის ის, რომ ასაფეთქებელი მოწყობილობა, რომელიც ამოღებული იქნა ჩვენს მიერ გამოძიების პროცესში, სწორედ მისი შეკვეთით არის დამზადებული. რა ინტერესი იყო მაშინ უკრაინის მოქალაქეს რა ინტერესი ჰქონდა ძმებ ფეიქრიშვილებთან? რა ინტერესი ჰქონდა უკრაინის მოქალაქეს ძმებ ფეიქრიშვილებთან, ვინ იყო შემკვეთი, რა იყო მოტივი ამის, ამაზე გამოძიება გრძელდება. ბექას არავითარი განზრახვა არ ქონია, ის არავითარი დანაშაულებრივი განზრახვით არ მისულა იმ ადგილში, რა ადგილზე მისვლასაც ედავება გამოძიება, ეს ისეთი დანაშაულია, რომლის განზრახვაც უნდა არსებობდეს. ამისი განზრახვა ბექას დანაშაულის განზრახვა არ ქონია, ის შინაარსობრივად არ იცოდა, რა შინაარსთან დაკავშირებით და რასთან დაკავშირებით მიდიოდა იმ ფარულ კადრებში ფიგურირებს, ოღონდ არ ფიგურირებს განზრახვით. გამორიცხულია ნებისმიერი საშუალებით ამ სახელთანგვართან და ვატო ყიფიანთან კავშირი და ნებისმიერ კრიმინალურ ავტორიტეტთან კავშირი იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ესეთი არ არსებობს. ვინ შეუკვეთა ასაფეთქებელი მოწყობილობის აღნიშნულთან დაკავშირებით ჩემი დაცვის სპეციალისტის უცნობი იყო ის მხოლოდ და მხოლოდ ფიგურირებს აღნიშნულ საქმეში თვითონ ამ ფეთქებადის საშუალების შეძენაში დახმარებაზე. ანუ მან ბატონი როლანდი მიიყვანა ფეთქებადის საშუალების გასაკეთებლად და შესაძენად ბატონ ნუგზარ ბეჟანიძესთან. რაც შეეხება ვახტანგ ყიფიანს, მასთან ნაცნობობა ჩემი დაცვის არ უარყოფს, თუმცა ამ დანაშაულთან შემხელობაზე მას არაფერი არ. ამ დანაშაულის მომზადების პერიოდში, ანუ რასაც ედავებიან, ვატო ყიფიანთან კონტაქტი, კომუნიკაცია ქონდა? არ ვიცი ეს კონკრეტულად ის პერიოდია თუ არა, რომელიც ელემენტარულად კომუნიკაცია ქონდა ბავშვების მეგობართან, თუმცა რაიმე სახის შემხელობას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ქმედებასთან დაკავშირებით, ან შემდგომ სავარაუდო დანაშაულის ჩატარებასთან დაკავშირებით, ჩემი დაცვის არ ადასტურებს.
და საქალაქო სასამართლოში სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პროცესი, სადაც იმ ქართული ოცნების დეპუტატების საქმეს განიხილავდნენ, რომლებიც ლევან ხაბეიშვილს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ვასილ დაბრუნდაშვილი, ჩვენი კორესპონდენტი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რა კონკრეტული შედეგით დასრულდა აღნიშნული პროცესი და რა გადაწყვეტილება მიიღო მოსამართლემ. მიშა სასამართლოს სხდომა თბილისის საქალაქო სასამართლოში დასრულდა რამდენიმე წუთის წინ მოსამართლის გადაწყვეტილებით სამივე დეპუტატს, რომელიც მონაწილეობდნენ ლევან ხაბეიშვილზე თავდასხმაში, შეეფარდათ 5,000 ლარიანი გირავ. ეს შუამდგომლობა დააყენა პროკურატურის წარმომადგენელმა, რომელიც ამ წუთებში ჩვენთან ერთად იმყოფება და მისგან მოვისმენთ ამ შუამდგომლობის შესახებ უფრო მეტ განმარტებას. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ რომ გითხრათ, რატომ დააყენეთ 5,000 ლარიან შუამდგომლობასთან დაკავშირებით? 2020 წლის 24 იანვარს დღის საათებში საკრებულოში განვითარებული მოვლენების ფაქტზე, ლევან ხაბეიშვილის ჯგუფური ძალადობის ფაქტზე პასუხისმგებაში მიცემული იქნა ამავე საკრებულოს წევრები, რომლებსაც დღეის მდგომარეობით აღკვეთი ღონისძიების სახით შეეფარდათ გირაო 5,000 ლარის ოდენობით. სასამართლომ სრულად დააკმაყოფილა ბრალდების ხარის მოთხოვნა და გაითვალისწინა ყველა ის გარემოება, რასაც პროცესზე ბრალდების ხარი ასაბუთებდა. შესაბამისად შეეფარდათ მათ აღკვეთი ღონისძიება 5,000 ლარის ოდენობით. ეს ხომ არ არის მსუბუქი ფორმა, რადგანაც ჩვენ ვნახეთ, რომ ლევან ხაბეიშვილს მათ მიაყენეს საკმაოდ მძიმე დაზიანებები და ეს აღბეჭდა არაერთმა კამერამ, რომელიც იმყოფებოდა იმ კონკრეტულ სამართლის საქმეზე შეკრებილი მტკიცებულების საფუძველზე მიღებული იქნა აღნიშნული გადაწყვეტილება და მოთხოვნილი იქნა გირაო 5,000 ლარის ოდენობით. მადლობა. დიახ, მე მთავარი არხის მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უსმენთ პირდაპირ ეთერში პროკურორის განმარტებას, როგორც ცნობილია, მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება და სამივე დეპუტატს ქართული ოცნების წარმომადგენლებს შეეფარდათ 5,000 ლარიანი გირაო. ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდებოდა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. დილიდან ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ თამარაშვილის ქუჩაზე თბილისში, სადაც ღამის საათებში 3 ავტომობილი გატეხეს. მანქანებიდან ამოიღეს აკუმულატორები, მოსახლეობის თქმით ასეთი რამ მათ 90-იანი წლებიდან აღარ ვნახავთ. მანქანა არ დაიგოქა და რო შემოწმე იყო გაძარცვული. გაძარცვული იყო დავრეკე პოლიციაში და შემდეგ როგორც გაიგო კიდე ორი მანქანა იგივე მარკის არის გაძარცვული. ამ ქუჩაზე, ერთი და იგივე ქუჩაზე მოხდა, ხო? კი, კი. აკუმულატორი მოპარეს მანქანასო. ამოაცალეს აკუმულატორი. ალბათ რა ვიცი, აი მომითხრა გამყიდველმა. რამდენ მანქანას ამოაცალეს? არ ვიცი. რამდენ მანქანას ამოაცალეს? 3-ს. 3 მანქანას მოპარეს აკუმულატორი. როდის აღმოაჩინეს ადგილობრივებმა? რო გამოვიდეს სამსახურში ვერ წავიდე და აღმოაჩინეს. ეს ქუჩა დიდი ხანია გადაკეტილია? დილის 9 საათიდან მე მგონი. გორის მე-7 საჯარო სკოლაში მერვე კლასელ ბიჭს პედაგოგმა დანა და ეგრეთ წოდებული კასტეტი უპოვა. შემთხვევა დილის საათებში მოხდა. დირექტორის განცხადებით, მომხდარის შესახებ საქმის კურსში ჩააყენეს პოლიცია, ამის შემდეგ კი მოზარდი და მისი მშობელი გორის სამმართველოში დაკითხეს. დირექტორის განმარტებით, მსგავსი ფაქტი სკოლაში აქამდე არ დაფიქსირებულა. მერვე კლასის მოსწავლეს კლასის დამრგებელმა ჩამოვართვა ცივი იარაღი, უშუალოდ დანა, ამის შესახებ ეცნობა სკოლის ადმინისტრაციას. სკოლის ადმინისტრაცია მანდატურის სამსახურთან ერთად ჩაატარა მოსწავლეებთან ჭხრეკა მოქმედი რეგულაციების საფუძველზე დეტექტორის გამოყენებით. დამატებით მოსწავლეებმა ჩაგვაბარა ეგრეთ წოდებული კასტეტი. აღნიშნულის თაობაზე ეცნობა შესაბამის ორგანოებს, მათ შორის რა თქმა უნდა მშობელს. მშობელი გამოძახებული იქნა სკოლაში. ევროპული საქართველოს ახალგაზრდულმა ფრთამ აქცია გამართა მთავარ პროკურატურასთან. მათ ირაკლი შოთაძის სავარაუდო დაბრუნება გააპროტესტეს ამოწყებაში და შენობასთან პლასტმასის სათამაშო დანები დაყარეს. იმის ნიშნად, რომ შოთაძის ხელმძღვანელობით პროკურატურამ გააყალბა ხორავას ქუჩის მკვლელობა. ყველა მიცის უკვე წინასწარ, რომ ირაკლი შოთაძე კვლავ იქნება არჩეული მთავარ პროკურორად, გენერალურ პროკურორად, რაც მიუღებელია ჩვენთვის და ვაპროტესტებთ ადამიანს, რომელიც თავად არის ბრალდებული მტკიცებულების გაყალბებაში, გამყალბებელი პროკურორების ხელის დაფარებაში, გამოუძებელ საქმეების მიფუჩეჩებაში და ასე შემდეგ, მეორედ შეიძლება გახდეს მთავარი ბრალდებელი ამ ქვეყნის, რაც მიუღებელი არის. ირაკლი შოთაძე არის ადამიანი, რომელსაც პირდაპირ ბრალად ედება საქმეში მტკიცებულებების გაყალბება, ხორავას საქმეში. და ასევე არ გამოიძია მან ავგან მუხთარლის საქმე და კიდევ სხვა უამრავი დეტალი არის, რაშიც იგი ბრალდებულია. ბრალდებული ჩვენ არ გვჭირდება მთავარ პროკურორად.
დიდი ბრიტანეთი დღეს ევროკავშირს ოფიციალურად ტოვებს. ევროკავშირის ისტორიაში გაერთიანებული სამეფო პირველი სახელმწიფოა, რომელიც ბლოკიდან გადის. ბრიუსელსა და ლონდონს შორის მიღწეული შეთანხმების საფუძველზე კი დიდი ბრიტანეთი ვალდებულია ამ წლის ბოლომდე ევროკავშირის კანონებით იხელმძღვანელოს. 11 თვიანი გარდამავალი პერიოდის განმავლობაში ბრიტანეთმა ასევე ინდივიდუალური სავაჭრო ხელშეკრულებები უნდა გააფორმოს ორგანიზაციის დარჩენილ 27-ვე წევრ სახელმწიფოსთან. კიევში უკრაინის პრეზიდენტი ამერიკის სახელმწიფო მდივანს შეხვდა. ვლოდიმერ ზელენსკიმ და მაიკ პომპეომ სამხედრო და უსაფრთხოების საკითხები განიხილეს. თეთრი სახლის წარმომადგენელმა შეხვედრები გამართა ასევე საგარეო საქმეთა მინისტრთანაც. შეხვედრის მთავარი თემა რუსეთის მიერ უკრაინაში განხორციელებული აგრესია და ქვეყანაში გატარებული რეფორმები იყო. მაიკ პომპეოს ვიზიტამდე რამდენიმე დღით ადრე ამერიკამ და კანადამ რუსეთს ყირიმის ანექსიის გამო ახალი სანქციები დაუწესა. თურქეთის სირიაში სამხედრო მოქმედებების განახლებით იმუქრება. ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტმა ეროვნული უსაფრთხოების საბჭოსთან 5 საათიანი თათბირის შემდეგ განაცხადა. ერდოღანის თქმით, თუ იდლიბის პროვინციაში რუსული ავიაციისა და ბაშარ ალ-ასადის რეჟიმის იერიშები არ შეწყდება, ის იძულებული გახდება სამხედრო მოქმედებების განახლების ბრძანება გასცეს, რადგან მიგრანტების უწყვეტი ნაკადი ქვეყანას სერიოზულ პრობლემას უქმნის. რუსულ-სირიული სამხედრო მოქმედებების შედეგად რეგიონში 300,000-ზე მეტი ადამიანი დევნილი გახდა, მხოლოდ ბოლო თვის განმავლობაში. ქუთაისის სტადიონზე ტორპედოს გულშემატკივრებმა და საფეხბურთო კლუბის თანამშრომლებმა აქცია გამართეს. სტადიონის ერთ-ერთ სექტორზე შეიკრიბნენ დაშლის პირას მყოფი ისტორიული საფეხბურთო კლუბის გადარჩენის მოთხოვნით გააპროტესტეს კლუბში შექმნილი კრიზისული მდგომარეობა. ფეხბურთის გულშემატკივრებმა ცარიელ სტადიონზე საფეხბურთო კლუბის ჰიმნიც შეასრულეს და გუნდში დარჩენილ ფეხბურთელებს სოლიდარობა გამოუცხადეს. ამ კლუბის უკან დგას ბავშვები, რომლებიც აქ არიან, არიან მცველები, არიან მშობლები, ეს ბავშვები ყველანი განწირებიან ქუჩისთვის. თუ ქუთაისში ფეხბურთი მოქმედება, ტორპედო ეკუთვნის ხალხს და ვერავინ წაართვებს. დახმარებას ვთხოვთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას, სპორტის სამინისტროს და ქუთაისის მერიას. 9 თვეა გრძელდება ერთი და იგივე. ლაპარაკობთ რაღაც დეტალებზე და არავინ არ ამბობს და ყველა ერიდება მთავარის თქმას. რომ რაჭის ამ ქუთაისის ტორპედოს რა ხდება მის ირგვლივ, ამას 9 თვეა ვარკვევ და ჯერ ვერ გავარკვევ და უკიდურესობამდეა გუნდი მისრული. ჩვენ ამას ასე არ დავთხოვ და ასე არ შევეგუებით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 9 საათზე დაბრუნდება. ახლა